ხდება. გათუმხატო ბიჭო. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს წარმოგიდგენთ ძალიან გიჟურ case opening სასტავი არის ჩვენთან. Hello სასტავი. მოყავთ, გამარჯობა, გამარჯობა სასტავი. Hello, hello. თემო ლალა ირაკლი მოკლეთ. პუტრივით მოაყარეთ. ლაიქები მოაყარეთ პუტრივით და წავედით. იმედია რაიმე პროფიტს გავაკეთებთ, იმიტომ რომ ბოლო ვიდეოები ცოტა არ იყოს და ვაგებთ. და მე ეს ყოველივე არ მომწონს, ასე რომ დღეს $200 $200 და გვასპონსორა CSGO Netma და G2 გვაქვს ახალი პრომოკოდი მეგობრებო, ვისაც გინდათ და არ გამოგიყენებიათ პრომოკოდი, აუცილებლად გამოიყენეთ და სხვა პრომოკოდებიც იქნება აღწერაში, ასე რომ წარმატებებს გისურვთ, ვისაც არ გითამაშიათ, არ ცითამაშოთ. მე გეტყვი რა უნდა და ორი Hyper Knife უნდა გავუშვა დღეს, ისე არ წავალაკე. თავიდან? თავიდან? ეს იცი რა მხელა განაცხადია, მე გადავა. ეს ხო არ გადავა, ანუ თარო გაქვს. თარო დაატრიალა, ხო არ გადავა, თან დაატრიალა. ჯანა. კარგი. არა, აქ კიდე დაატრიალა. გადავა. 85. არ იცის თემო? მიდი შეედავია, ბა. კარგი, მოიცავა. აბა ერთი წამი კიდე, ანუ წაგებაში კი წავედით, მაგრამ მე არ წახვედი. ჩვენ თავში. იგივეა მოი. ეხა რა დაატრიალო? მაგ დაატრიალეთ, მო ლალას გაუსწორდება და ხოიცაც უნდა დაატრიალო. ელონი? ო, ვიდია ბორცა. მოკლედ, ვინც არის ის თემურამ CS:GO უნეტი გატეხა. გატეხა ბოდერო. კამისუნ, უკვე შეიძლება იცოდეთ. ხო, ვიდეოს ნახავთ და ელონიო, ლალამ თქვა ელონიო. აჰა, აჰა, ლალამ თქვა, არა და დაუწიეს. ხო, გაიაქტა кейსები და შეგიძლიათ იცხმუტაოთ. მე ხედავთ ეს ცოტა ცოტა მოგურაგდებს ახლა. $200-ის. არა, ეგეც კაია. ცუდი არ არის. $20-იან. აა და მეგობრებო, ხო, ესეც საინტერესოა. ერთი შეკითხვა მაქვს და გთხოვთ კომენტარებში დამიწეროთ. მე M9 ბაიონეტი ამოვაგდე $300-იანი მინიმალური არი და რომელ ყუთში დავაგდე აღარ მახსოვს და ვეღარც ვნახულობ ვიდეოს რომელში არის და დავაიაბა შემდეგი რომელი кейსი გავხსნათ ბიჭებო? ასე თუ ისე მიგივართ. აი, აი, $10-იანი გივაბა. ეს ირაკლი. ამას ქვია Night King-ი. დავედი. Frontside Mid. საერთაშორისო ეს ყუთები მე დაკვირვებული ვარ ბიჭებო, თავიდან არის ძლევა 1-3 დღე. არც მე რა არის ძლევა. ეს кай, ეს кайია? ბოლო $10-ია, გიო. $10. $10 არა გამიგო. $16 გვაქვს, რომელი დავატრიალოთ? მოდი მე ეს მინდა რომ დავატრიალოთ რა. ეხა ჩემზეც იყოს. აუ, დრაგოლორიო, ბიჭო. დრაგოლორიც არის, ხო, ვაიო. ტიკილიკო, ვაიმე გაჩერი. შე. აუ, ეხოთ. რამბეთმა ნახე, კბლებიან მასად გამოყო. გადაო, ბიჭო. აუ, სპირიტი დაატრიალე, ეხოცები რა. ირაკლი, მაგრამ ერთი დავატრიალე შენ სახეზე ეხა. თემო გამოუში. რიგრიგობით მოყვეთ რა ეხა. ოკეი. თემო გამოუში, ხო? თემო გამოუში. თემო გამოუშვებს ეხლა, იმას რა ქვია? მე რასაც ფიქრობ. მაიცა. რომელს? არა, კოვერტი ერთი. ვაუ. არა, ღმერთო, ეგ არ ვიფიქრე თემა. ნახოთ, ნახოთ რა იქნება. ნახოთ. ვაიმე, ბიჭო, აზიმო. ვიღაცა ხრეპავს. ბარი. მე. შამპანი. ბაზარი არა. შამპანოს გიდალებ შენ ახლა. აუ, ერთი სპირიტი. მეწაგებაში წავედით. და აღარაფერს აღარ ვიტყვი, სიო. წავედით, რა ხდება? წავინეთ მო. სპირიტში რა ხდება? აა, სპირიტი ხან ახლა ხდება, უცებ. სპირიტში მე კარამბიტი ამ. No spoiler, please. თემან გამიტიხა სპირიტი და მაგითო. ლალა, რომელს დაატრიალებდი? მე დავატრიალდი Coffee Case, აი მაგას. როდესაც ირაკლი შეძღანება. მე 500-ზე ვაძრე. და 500-სთავი რა იქნება? ირაკლი კამბექს გავაკეთებინებს. კამბექი რა პრინციპში? ვაი, ბიჭო, ადრესენი ძალიან ძვირიღიდა, ხო? $5. იმიტომ რომ მაღაზია უკეთესია. შემდეგ ბიჭებო გამოუშვით და დალაიქეთ, ვისაც არ დაგილაიქებია. აი ეს დაჭერდი ძალიან მნიშვნელოვანია. Просто ახალი кейსი დაემატა და არ. ამაში არ იყო რომ დავაგდეთ $40-იანი გრაფიტი. თემო, დონ აი ბიჭო კიდე, გადაო. აი. არ დამასპოილერო თემო. 29-იანი, მოდა. ლოლ, ეს გაიგე. $45 ჩაი. აბა ერთი წამი ჯიბეში ჩავიდეთ ეგრევე. ნაიტი წופილა. ნახე რა კარამბიტია, ბლეკ ლამინატიტო. აქ შავებია სულ. საერექსი?
თემო ნაისკა ამ ერთად ნაისია მომ არა იქ ტრიალებს დააკვირდი არის ნაისკი წომ იგი გავიდა ბავ ნახოთ კარამბიტი წოფი აუ გადავიდა აჰა არა აჰა აგე კარამბიტი არ არის არა გავედით აქედან თავისი გააკეთე სპირიტები 4 წალი კარამბიტი რატო ხია მა ბიჭებო 4 წალი სპირიტი რას ფიქრობთ მე თანახმობა თუ ისეთი კარტა მოსიმი კონდა დიდი ეგრამდენი ეო ვულკანი ვულკანი წები რა ორი დოლარი არი ვულკანი ბიჭო. ორი მეგატო. მეხვეწები გიო. ამის დედაც. მოკლედ გავყიდოთ ეს მეგობრებო. და დანასოთ ელებთ ხო გიო. ერთი დანა გაქვს ამეთ. ერთო ჩემო რა. კაი ბიჭო, სხვა გზა არ არის. უას ვერ ვიტყვი ესე. და კარამბიტი უნდა. აუ კარამბიტი ჩამოხი. აუ გამაგიშეთ რა. გამაგი. გამ. გამწკებლე. აა. გამწიბე. ლალა სანასადმე შეყავი თავი. აი ეგ იყო მე. ბიჭო დახედე. აბა. ხო, ბესტი კლასი. აბა. მეგონი ეგ იყო. თემო, ეგ მე აღმოვაჩინე თემო. გვეხედა ფაიშერბენტი. ჰაო, ჩემი კლა. 35 დოლარიანი რა არის? მიდი. და დაგალაგიო. სამიცამი შევედა. ფიზიკა აა მაგრამ ეს ხოლმე აუდგები და იმის კამინე გადახდები. კარგი. აუ ეს მაგარი ფექტორი ნეო იყოს რა. აუ გადაო. ბატალტარე. ნათრევი იყო იმ. პროფიჩი გაყავხა. ბეთქი რა ოკეი. ნაიტია რა. ჰოთდოგი გალილი. კაი ხარისხი იყოს რა. კაი გალილი თუა მაჩუკი. ეს ხო ყველგან 261 ანია. გაბენ მახომეტი ვერ მაგას ვერ დააგ. არა რა, აზრი არა. დიგლი გაისრო. ამ ხუთში რას ჩალიჩობდით პროსტა არ უთხარ აგე ხვეწები. არა არა, ოპა კიდეპი. ოპა. кай ხარის ხო? ბაიზორი ბაიზორი. 35 დოლარი 54 დოლარი. აა ეხა მე დანაც გავხსინდი უკვე. აა ჯეჯობით არა. მოიცა. აუ აქ ბიჭო ნახე რა პოტელ. ბატერფლაი კი არა და კარამბიტი არის ვაიმე. და ხდება. დამხატო ბიჭო. აო ბიჭო. გაურაცხმოსანიო, ე გაიტანე ბიჭო. აბა რა, ჩემი კარგი გასოს, რომელ ქეში დააგდე? 300 დოლარიო. არ მახსოვს ეს რა შედავაგდე, ამაში დავაგდე? ეს 301-იანი ქონდა შენ. აი ეს არის ეპიკური. ვარ მეხატავე. ვინ აღმოაჩინა ნეტა ეს? აი იო, მომისმინე, მომისმინე ხა. მე ავირჩიე პირველი кейსიც და ესეც ორივეში დანადავალე. აა, გასწი ბიტო გადიერთი სპირიტი ამ დანადავალე. მაგარი იყო. არ გასწიან, არ გასწიან. დაიფშირო და. აი ეს დანადაიჭდის. 21 დოლარიანი ბიო. ეს? ხო. მომენტ მაქვს, მაგრამ სუვენირია. ეს პატრეკია თუ რა? ეს სუვენირია? აი ეს სუვენირი კი იქნება, მაგრამ მე რატო არის ეს ძვირი? სუნიანი ეგ დაიმა დაიტოვა. ეს რატო არის ეს ძვირი აგოს? თემო, პირველად სტრიმზე აქ მე დავაგდებინე დანა. ხო, გავყიდოთ და დანის кейსები ხო არ დავატრიალე? არა. ხო? არა, არა, არა. არა, თუჩი გაქ მომეთ ეგეთი დანა. იო, მეჯიკ იო. გაყიდე. აა, და მაშინ იმ დონას და გავყიდი. კი? კი, კი. მაგრამ ის უფრო ძვირია. ოი, მე სასტავი ნახეთ. 500 დოლარი ვართ, 200 დავიწყეთ. 95 დოლარი უკან აქვს კიდე. დავაი დრაგონებს ვაჭამოთ ახლა გასადგი. არა ღმერთო. გაჩერდი. ამ დონეს გავყიდი, ულაპარაკოთ. სკაუტიც გაყიდე, ეგეთი ყველაფერი გაყიდე გიო. აი ეგენ დაყიდე. კი ბატონო. მარტო დანა დაიტოვე. მაი გაშ. აუ ესენი არ მოქვს. გეთ. ეს პიცაც მინდა. ყველაფერი. დანა და ბლეიზი დაიტოვე. სკაუტი უნდა დავიტოვო, ხო არა ვარ. სკაუტი რაგაზე უკეთესია. არ მოქვს სკაუტი და 21 დოლარიანი ამოგივა გიო. არო არ გიო გაყიდე რა. აუ ღმერთო ჩემო. ეგრე 300 დოლარი. ეგ კოდი არ ნახე თუ. რა გაყიდა? აი გარ უნდა გეკეთე. მართლა გაიდა. დაკინდა. აი ხარისხი. მომენტ მაქვს ზუსტად ევენტის პლეის. ჰექტორი იყო გარჩევა, გადაწყვიტა კაცმა რა. სო, მოკლედ 328 დოლარი გვაქვს და ბაიონეტი პლეუს ასე რომ შევხედოთ როგორ გაგრძელდება ჩვენი ვიდეო. და ნახოთ რას გავიდა მეგობრებო. არა, არა, გიო. 300 დოლარი ელონიო. ანუ პირველივე იდეას პასუხობ. აუ, დასწრებაზე ვიყოთო. 20 20. ყველაზე გიჟურ იდეას ვინც იყვის, იმას ვაკეთებ. მე
სპირი დაატრიალე, მიდი. 500 ძალი? აჰა, ნახე ელონ მარა. აუ, ვერ მიდი. ნახე და კიდე $9. ორიონი იყო კიდე. აუ, ვადა. შენ ნახე და გახსენი თავიდან. კარგი. ერთი კიდე გახსენი და ვთქვი. აუ, ეს რა გიგები, იმიტომ რა. იცოდ დიგლი თუ არ დააგდო რაღაცა დანა. საშინელება იქნება. იაგუარი აზიმოვი. იაგუარი მამეთ ყველა სეკვენსი როგორია პირველვე დანახვაზე მაგას არ ვიმჩნევ. იაგუარი მე ამ გვანია 134. წამოიხა კონტრაქტები. Sorry Mabed. $61 კონტრაქტი. წავედით. იმედი არ არის საინტერესო. სანა ეგრე ვიცი $60. მმ. კარგი. აი ახლა გაგი. მამეთ ხელთათვანები თუ ინვესტორები. აი ახლა ნახე. გიო, მიდი გიო. ეხლა ნახე პროს. აი გაი გაი ეგრე ჩავდო, ჩავდო. გაგებუტები იცოდე. გაგებუტები. ბუტერბუტე. აი გაკრას. ეკარი გიო. გაკრას 40 უნდა დაამატო, 40 უნდა. გაკრას $180 არის კონტრაქტი, მიდი რა. ჰოლი. გარამპეით. შეთ. აბა რა, $20 წავაგეთ, ბიჭო, ხო არ გამომ. მომენტ ეს. ერთთანმანებს გაგვაქვს? არა, გავყვით. წამოთ, ხა დანა დავატრიალოთ რა. ბიდი. არა, არა, ჰაიპერ ნაიფი რამე. 2 ცალი გიო. წავიდა. 2 ცალი არ მოხდის ირაკლი, 1 ცალი დავატრიალოთ და ნახოთ რა იქნება. ვაი მე. კარამბიტი რა, ხო რა. ბაიონე დობლე და გადადიქე ხო წი. ისევე ეგ ბიჭო. გაჭედი. ნახე ტაიგერტ ეს ისე. გაჭედი რა აქვს. ერთი ერთი და ეთხარე ჰაიპერ ნაიფი. და მერე წავიდეთ სად? ჰაიპერ ნაიფში, ჰაიპერ ნაიფში. ვაი! იო ფასტი გიო, უცებ. ხო გითხარი, წადი რა ეს დაბიჭი, წადი რა. კაი, რამდენი გახსნა თემო? არა. ჰაიპერ ნაიფი? ორსვერ. არა, ორი, ორი, ორსვერ. არ მოსდის. არ მოსდის. მოსდის. დავაი. სო, $20 ეს. და იმას. ჩაო, ჩაო რა. დავიღუპე. $20 ეს. აბა ჰეი, გეხვეწები $120-იანი ხარ რა. ნაის. მაგრა გაგვიმო, გაგვიმო. აი ძაან, არ დაატრიალო. იდეა, ეგრევე ვასრულებ. კი ბატონო ძმაო, თავისი ქნა. 10 ცალი სპირიტი, მერთო. ნანახი, ნანახი, ჩიგი გაი. 10 სპირიტიო. შეკამიაკლე ახლა ფედა. ირაკლი. ერენ. ორიონები? აუ, ბასი. შეჯამე. მარილი და მე დავაყარო? არა, 91 გადარჩა. გადარჩა $20. რა მოიტანა ბიჭო, რა? $20 წავალ. მოდი რა ეს დავატრიალოთ 10 ცალი. აი მაგი არა იო. ორიონე. მე ძუსა მიდი და. ოიმე. ოიმე, სად გადარჩა ბიჭო? იბი დაყარა ბიჭო. ენა მაინც მიყიდეთ 18 30 13 13 30 ეს ვაფშე მაქვს თუ არა აღარ მახსოვს. აღარ გჭირდება მომ მეთ ხელთათვანებს არ ხდება მოხარდა. ენე უნდა იყოს ახლა 113 თავის თავი აბოი. $28 რა დავატრიალოთ ვაი სკვიდვარდი. აი ეს აი პირველი რაც მოგვივა. ო აი ეს პირველი თავში რაც მოგვივა იმას ვატრიალებ. აი ფაშმე სპირიტი მომდის ხომ რა. ნაი კარგია შესანიშნავია. ძვირიანი პოინტებს არა? ძვირიანი. 19-იანი. კარგი, რომელი კონტრაქტებიო? კონტრაქტებიო ჩემ. ჯობია და მიგი. მე არ შემიძლია შეგეკამათოთ დღეს. რა თქმა უნდა. ეთახმების. გიოს ისეთი რაღაცა დაუგდო რომ. კარგი, კარგი შეჭარბა. არა. მედი რა. აბა, რამდენი დოლარი იყო? კა, ჩაუშეთ საინფორმაციო გრუ თემურას. გიო, უთებს 3-იანონი შენ თავაზე ნახე. 3-იანონი, მე არ შემიძლია რომ უარი გითხრა. აზიმოვი, ემო. ყველა გიო. ატახელი ყავთ ეგ კაცინა და და ადასტრევაზია არიცი შეხედე აა ცუდი არა აუ უკეთესი შეგეძლო 29-იანი 29-იანი ნახე ბიჭო ეს რა არის დაკრეკი არსებობს აი მეჩემი არა ფეკტორი ორი ცალი მქონა ეგეთი კარგი იო აი ეს დაატრიალე ერთი რა რომელი აი ეს ბაბანია სახელი $4 როგორ ეს კოფი რო არის ეს ხო რამდენი ერთი 4 ცალი 5000. მოიფიქრეთ მეგობრებო, რა დავატრიალოთ შემდეგი. წამოდი რა. ნახე, ეხლა ნახე. აუ, ეს ის მეგონა, ბიჭო. Best in class. წამოდი, რამდენი? 2 იყოს. კარგი. ბევრს არ არის მასვიზო. თემურა, ეს რა გადაიოსეთ. თემურა მინიმალისტი არის. Stop record. ნამდვილად წერთ ვიდეოს.
აჰა ბულდოზერი თემო შე რო გინდა ვაი კაია $20-იანი ტეკი $20-იანი არა ბათილს ქარედიან აი იქე კაი ის რატო შევინახე მეჯიკიო მეჯიკიო აი მე არ შემიძლია შევეწინა არა ბიჭო ცოტა შეეწინაოდეგე არა არ შემიძლია რა შევეწინაოდეგო ისერგებლეთ მო გეხვეწები ფაირ სერპენტი ან რამე დრაგონ ლორდ დავარ არა გეხვეწები ეს არა გავიდა გაღმა რა გაღმა ბარინზე კარგი იყო $66 აღარ მინდა ვერ შეგეწინააღმდეგე ის დაატრი არის სპირიტი დაატრი და 2 ცალი სპირიტი 2 ცალი დავეთი და თემო მოიწევე და მეწევე და 2 მანეთი დილორი მიდი დაავერე დიკლო პროფის თქვა 400 ატრიალები დილორი 2-იანი ეს პროფიტია აი 2-იანი კარგი კიდე შემდეგი ეს დაბლა ჩამო მე ვიცი პროსტა სახელი არ მახსოვს ბერსერკი კი არა და ბერს აი რამდენი იბაი სამ არ შემიძლია შეგი გამათო ბატერფლაი გამოუშვი არა კარამბიტი და ბიჭო კარამბიტი ხარდა კარამბა კარამბიტა კარამბი ბიჭო როგორ გადადის აქიდან თო დიო ბათლებში სპირიტი შეუქმენი ირაკლის ახლა მიჩი ჩემ სახეს რო ხედავდით ბიჭო ბათლებში გადავიდა მაგიდან პირველზე უნდა გაჩერებულიყო და კაი 10-მდე დავითვლი 1 2 3 4 5 6 7 8 10 გავედით წავედით ჩემ თავსაც ვერ უგონოვიყოფ აი სპირი როგ დაღებული ზაატრიალე მელონის გვერდზე როარი და გიო ფრესტესთან რამდენი 1-3 ცალი კარგი ფაის ხერდან გასი სტრაფე ამ საიტს აა თუ კალბატონო მარგალიტა შეგდო არა გთხო რა ნახე რა ანთე მარგალიტა რა მოჩი მიდი გიო ეცკუმტავე მაგას ერთად რა როდემდე ვესკუმტავთ ხვალამდე აი ეს ღდავსიო ეხა ირაკლის ზანო დაუჯერებ ჩვენს გვაქვს დილამდე ვესკუმტავთ აი მე ჩემ გინავთ აი აი 100 მიდი ისა ლალას აფერ ამას მოყვა სკვით რავი სკვიდი გახსენი ერთი მას სკვიდვარდი სადა ერთი ერთი სკვიდიო ა ვერ მოვთიქე უცებ და მატერიალები მეთ დილამდე გაჩერდი ხო აა მაგაზე ხო იცი რა გაჩერდება ხო რო იმენა რა ოქტაში კარგი დავაი თემო ისა best in class-ი სამი ცა არა кай кейსია თემო აღარ მოიტას თემო best in class-ი და ისი ირაკლი მოემზადე სპირიტი საერთოდ სამი ცა აა დანა თო გაჩერე აბა ტიკი მე ხა აი პროსტა აი აუ პროსტა რა გამოდი რა აი ვიცი ირაკლის ვიცი მოიცი ხა ძან მოიცი მაგლა ცოტა იო აი ეს აი მოლოტოვი გიო გიო მოლოტოვი მოლოტოვი რამდენი ხანი არდო რამდენი 3 ცალი ეგრევე როგორ ცალი დღეს 3-ების დღე არის მოიცი ფეთემ პროსტა ჩქარობთ და გადაცვლა გეზარებოთ ნეონამბე ხოდა ობრებზე გადავიდა პოსტა და 28 დოლარი თემო რა გინდა თემო მოდი კიდე დავატარე 30 ცენტი მოიგეთ საღოლ მაგარი მოიტანა ბრატ მაგარი შეიძლება წააგოს ამან მან და წაგი დიგზაგდო კილი ოიმე აი რაბაი აგი ბიჭო შემდეგი რა ვქნათ გაუსატე მე გეტყვი არა არ გა მე პირველი თქვა. მე გეტყვი მეთქი და მერე გაუზარდეო ამანდა. აა. მიდი გიჟი. თემო შეინახე. რა დი თუ ხუცეს. აუ ბიჭო. ხუცეს. აუ მაგარა წავა. შენ ხუცეს. $4 $42-დან 4. დაუტრეიდე. თემო. ეხა გლავ кейსი 10 ცალი. გლავ кейსი. აი სადვიპო. ნაიმანდა. აი. მეთქი ხელფეხმანის კეი თემომ დავტროლა ვინც დაიტროლა პლეიოსი მე დავიტროლე და გიხეთქეთ გულები აუ აუ კარგია ბიჭო ცუდია ხო არ გადაო $10 უკვე აბას გამო 31 $10 ძო $10 მოგაგებინეთ კაი თუ მეც მოიცა ბიჭო ერთი წამ მეც ეხა ხო მინდა აი აი ეს 10 წამ მამეთ ეს თემოს კეი თემოს кейსია ხო აბა ერე იტყვიან თემო. ფინი ბუჩქია? კარამბიტი რა ბიჭო? გუარი. გასაკუთრებით ხარცა რა. რაიც ულტრავარი. ბენგალ ტაიგერიც მანდა რა. ინოსებს. ო ბიჭო ეს როგორი ყურება ხო არ გარდა. იქ ვარ ამის. თქ
თქვი, ეგრევე თქვი. კბილებიანი კარამბიტი მოვიდა. მოვიდა კბილებიანი კარამბიტი. აი მე. მოვიდა. არ მოვიდა. 44. უკან გამოდიო. მეჯიკი ვითქვა. მეჯიკი ვითქვა. ამას ვერ დაჭრი თუჯი. ვერ არ წჭრი. ეგრევე იდება. წავედი. ეხლა ნახე. გენავე მაინც. რაც არ უნდა იყოს. მე არ მეთქია ირაკლი. ხო, კალაშა არა რა. გეხვეწები, კალაშა არა რა. ირაკლი მქვა ეს, მაინც გაითვალისწინე. 35. და ისე დიო. ან ვერც წამენ, ეხლა რომ შემდეგი სტრატეგია დავსახოთ რა. რასაც ვიგებთ, მე ვაგებთ ერთი წამ, ხო შეიძლება დამასრულებინო. რასაც ვიგებთ, ყველაფერს ვაგებთ მე მეჯიკში. დებით. ვიღაცა მოიგო. საულო. საულოგია. წავედით რამდენი? 3. 3. ბევრია. რა იყო დღეს სამობით ახარჩე? მე რა ვიცი, ჩემ არც უძდებიან, არც უკლებენ და ნახო. მე გავუძებ თუ გინდა დიდიც. მე ვაგაზე. აუ რა ხდება აქ? რა ჩაბერა? 10 10. ჩაბერა. 30 11. 53. გავუშვა. $10 მოიტანე. მე ერთი უნდა დაგეტრიალებინა, ხო გახსოვსები და. ეს მაჩო სახელზე, მაჩო სევასტევა ეს კეი. ხლა უყურე, მიდი მაჩო დააგდო. გადადი. კარგია. აი მაჩო, მაჩო. მოიწავე. მოიწავე. მეჩი რა თქმა უნდა. აი, კარინიო. არა, მე დაგეთახმები. მოდი ეს დავატრიო, მაზიკა, მაზიკა. აა, 4 ცალი. მერე მაზიკა. მაშინ მერე პაზიკაც მიაყოლე იქოს ან მენა. ნუ ზომბილია. აა, ეს ხო შეიძლება და რა ყოფილი და ის. ეს რა ფიტი. ოუ, პროფიტი ხო ფიჩო. კარგი. ეხლა რა დავატრიალეთ? მაზიკიო თქვა. აუ მაზიკი არა, გიჟობა გითხრათ? ეს. აბა. კალაში, კალაში, კალაში. ნა დეგი ბარ შეგიძლია. აი ეგ. ჩემთან შეძლია ამდენი შემეძლია. გრანტე, კორასონ მი ამორ. ნახე ბიჭო, აი არაფერი არც კი ჩანს რა. გოლდენ კოი რა იგი, რა იცი რამდენიანი. $12, 27. წავედით. რა დავატრიალოთ? კაკრას მოგივა. მაზიკა. რა გვაქვს ბიჭო? ა, როგორცები არის? Bright Hotel-ი მოაქვს მაზიკას, ნახე. ორი მაზიკა და მოაქვს თანა. მაზიკა. ზემოთ. აი მე. ორი მაზიკა. ორი მაზიკა სტუდიაში. Poseidon-ი ხენხეშია და მომიძულა. ამის ეხა მე ნატ გამზადებული მაქვს სათქმელად. იქი და არ დამასროთ. $20-იანი. აბა, sorry. თუჯი $2-იანი кейსი არის, შოუ რაღაცა აწერია. 10 ცალი მინდა ეგ. შოუმენი აწერია. სადღაც იმასთან არის ბესტი კლასებთან და მეჯიკთან. არა, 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 ეგ არა. მეტი არა. ეგ არ არის, ბრატ. არის. ჩამო. მეჯიკ. აი, აი, შავ ზევით. აი ეგ, აი. საჰარა, ხო, აი ეგ. საჰარა. საჰარა, 10 ცალი. ვაუ, ეს საინტერესო кейსია. თუმ რამდენი რაღაცეებია, ხო რაღაცა. ო, მარგარი кейსია, პროსტო ან მოხანა. მე თვითონ ვაიმე. და კარამბიძე ხმას არ ვიღებ. არა, ხო. $2. 20. აი ხა უნდა მოიტანაო, ვიდე და. 21-დან $2-იო, ბიჭო. 90 და აგდე $40-ია. ანუ აქ თუ დააგდო, იქნება საშინელი. აქენი, გუდინა. $4. ხა და ოფ, სორი ძმა, მე დაგი გავო. გიდონატებ მე რა. მოიცო, მოდი პი ა სპირიტიო. რას რატო ამწნევიან ბებოს რას ერჩი? წნევა დაარტყა. მოიყვანე რა. მიდი. მოიყვანს, მოიყვანს თუჯი. აი მართლა მართლა აქ შანსი. ყველანაირი შანსია შენ. $20. 19. მოდი ეჩალიჩო ბოლომდე. კი. კიო მაგისმერე სპიდი მისხე და აგდებს რა. აჰა, ორიონები და ნეონი. აბა ნახოთ რა არის. აბა, არაფერი. What the fuck? წამო კიდე. რაღაცა ვერ არის რა, ის კაი მოტანას. ხასიათზე ვერ არის. აი, მიდი წოლა უნდა. ჩილეთ ფიუჟენი ვითავართ გაპარსულები იმენა და უნდა მოიტანო. აი. არა, აია. ეგო დრაგონული და ტოსჩი. კიოს ქვიც არ გახსნიეთ თალს? არა. ხო,
please. Bolos რომ აი Dragon Lore Spirit მაგაისროლოს. Yeah, please. აუ ეგ იქნება შეუძლებელი. მაშინ ელონი გიოგე please. ელონი 4 დოლარი, 14 დოლარი. მე შემეწინააღდები, ეს კაიდრე, ხო? შანსი არა. დათმანები ამ. თან ელონმა ვიცით რაც მოიტანა. ახლა რა მოიტანს, რას მოიტანს? 20 დოლარიანი ეგეი. კაი, ინვენტარში ვნახოთ რა გვაქვს. მე გაიყიდა, მე 4 გაიყიდა რა თქმა უნდა. და ელონი მინდა ბიჭო დამატრიალო რა. იყოს ცოტა ხალი. უფშედი. დიგლებს ხოლმე, დიგლებს ხოლმე ჩაჭვთ. ონლაინ დიგლებს? ო, რა წამოვა. იქნება. ორ ცალში აგდებს ხოლმე, იგი ორ ცალში აგდებს ხოლმე. კაი, ამის მერე დავატრიალო თორი. ვახშე ფასში აგდებს. ეგ, მაი გოდ. ბევრი ვარიანტი არხეო. მე ორ დავატრიალოთ. კი, ორ ცალში აგდებს ხოლმე, ძველ მინა. ეგ ვიდეო ნანახი მაქვს, ეს ვიდეო ნანახი. ეს ვიდეო ნანახი აქ თემოს. ხო თქვი, ვაიმე. ხო, სტრაფი გააკეთე, მაგიო. რატომ ერთი ერთი ფასტი, ერთი ერთი ფასტი, ერთი. ერთი ძება. ერთი кейსი ფასტი. კაი, ხა 4. ეს ეს აური, ტინი აურია, გიო. გადაწვით თუჯი. იმი გამოურეცხე მიდი, მაგრამ სადამ გაიწა. აუ, არა რა. არა, არიცავს. ერთხელ კიდე? 20 20-მდე რო ვითამაშოთ აგინათ? იო, შენ რა кейსი ძგინა ის გახსენი ახლა, თუ აღარ დაგხსნა. ხო, ბაზარია და ელონი უნდა გახსნა. ა, შენ ელონი გინდა? ხო, არ გადავ. ერთი დიგლი უეჭველია. არა, ჩემი ყველა. აუ, კიდე დავატრიალებ რა. არა? არა? არა, იო. ალალი. მაშინ კალაშა. მაშინ კალაშა უნდა გავ. ელონა. ვაიმე. აუ, ეს რა იყო? ბიჭო, დათი რა. მოგდი სელონი. არა, ღმერთ. ვერ ისწავლე ჭკუ ამ კაცს. მოიცა? გიც. ეგ არის. უეჭელი ეგ არის, მაგრამ დაგიმუღამა. ორი ელონი მოგდის. ხო, რა დაუგლეთ. აბა, აბა ვნახოთ. და ბაიონაც გავიტანს თუ არა. ეხლა რაც ამგიო გაიტანე გიო. ჩანტიკო? თათუბანი. რა? 29. ოპა. აია. გამოდი. ელონის სიგიჟეები იქნება? Give me something good. M4 საზე მოვი, 200 დოლარიანი გაგვაქვს ეგრევე, არ მაინტერესებს. აუ, ამებზე რომ გაჩერებულიყო ხო რაღაც. 1. 1 და გავუშვათ. დიგლი რა თქმა უნდა აგდე ბლეიზი ახლა. არა ძმა. არა, სპირიტი და ელონი ხასიათზე არ არიან დღეს. ოპა, ბოლო შანსი. ეს რაღაცას ნიშნავს. კი, კი. ეს ნიშნავს ბლუდინ ვატერს. უეჭველი. გარანტირებული. გარანტირებული. გაიტანე ეგიო. არა, გადავ მინიმალი მაგ. ნუღა, ნუღა, აჰა. იგი მაინც დავატყოს. ბესტინ კლასი გახსენე. დავა, ეს კი. მაგაზე ხო ის რო არ გაჩერდება? ბაცი, მაგაზე მართლა. ბესტინ კლასი რაც დარჩა. იქ აუგი გავიდან დგი. სადიო. ბესტინ კლასი დავლა. 4 ცენტიანი. თემოს მოიწონა ეს კეი. აი, ბულდოზერი, ეს ძალიან ძლიერი. თემოს თუ მოეწონა, აცი ხა შენ და თემოს რა გაჩერე. აი, ხაზარდია. ის ხაზარდი ოფ შენ და თემოს თუ მოგეწონა თაცი რა გაგაჩერებს თქვენ. აბა ბიჭო, აბა. ამან დააგდო ხო ბაიონეტი 300 დოლარიანი. ხო. კი, ამან და წინა სტრიმზე ფეიშენ ნაიფი 200 დოლარიანი. ხაზარდიც გაია და ბულდოზერიც გაია. ნახოთ რა ისავს. დიგლი. დანა. დანა ბიჭო გააჩერე. გაჩერე გეხვეწები. აუ, ბულდოზერა მინდა თემოსი. ჰაზარდია ეგ. ფოთდოგი დააგე ის წითელი აუგი, ვაიმე როგორა 100 დოლარიანი. ამას რო და აი, ხო გასაგები. ნახე, სულახლოში დადის დანე. სულახლოში და ვერანებები მე თავს. მამის პირიტის პულიკა. მოდი მეგობრებო, დღეს ჩვენა დაგემშვიდობებით. არა? Me apatía, batón, un guión. Fire Set Lampista.
თემო თქვა რომ ფაილს იმის ფაილს სერპენტის ფული გქოს რა ფაქტიურად ხო პირველად ბატონო ფაილს სერპენტი თუ იქნება დაგვაქვს დანა $20 პლიზ არა ბიჭო არ შეფა $20 მოდი აი ეს დავთ რო თუ ყოფიზა ყოფის და აგეს ბეგი ლანისტერო ხო და ფული ინჯექტორი აზიმოვი ემპრესი ფული ინჯექტორი ой миша геноцвали хода ну мотла ну гачектори так то 38 да ки эха магас ар шеквас эха айбо апа мирчиет эха сауло олиндигли олиндигли ме витоди олиндигли сауло ан сауло анега 10 олиндигли да мере дана мети агар гахсна бичо ай просто рогора рунда да гдос а ყველა ფრიდა ერთ კიდე ხო კი ერთი ერთ ატრიალებას საერთოდ $10 ვაგებ. კეისის მოგებას ეგარი. დაგტო. აუ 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 გადაო. ერთ ატრიალებას. ერთიც და რას უნიშნებ? ან შეჭამს, ან შეჭამს. შეჭამს, შეჭმული აქვს უკვე. წეღარ ვარ დავდო ეს იმას იმსაც თუ აღარც მოიტანს რა. ანუ ვერ მიხვდით ეს ლოგიკას. მაგარი. აი, წეგან ეს $13. 15 кейსი გავხსენია და 25 და არ მომიწა. მოსატანს მოიტანდა ახლა. მაგარი ლოგიკა. აჰა, კარგი. ვულკანია გარანტირებული. ხორ მიხოთები რა ხდება? იგაკლიო რომ ცუდად გაიცივა ბიჭო არა მე ვიტყვი ხოლმე სპირიტის ფული გაქმეთქი და მე ირაკლი გავა ო ერთი წამი ბიჭო ერთი წამი ოლინდიგლებს რო ატრიალებ და მე სპირიტში შემოდიხარ ო და მამე დავეპეზეც ეგრე გადის აბა შედი იმაში ახლა ახლა კიდე შევიდეთ არა მაგაში არა დრაგულორში შედი ოლინ დრაგულორი არა ხო აღარ და მე გადმოდი აქეთკე აუ ეგ არ გინდა დიო ეგიკლები. აუ ეს შემეშალა ბოდიში. მეც ეგრე მომივიდა რა უშოს. გამოცდილი იუტუბერი და სამარო ბაზარი არ არის მეც ეგავიფიქრე. კრიმსონი კაი. და ნაგა. $7. შმაგა და შმაგა. პროსტა რა ნაირად და აუ რატომ ეს ბესტინ კლასის კერატომ ის. კარო შეუცამასი 30-ამდე ჩამოდი დიო. ანის ბერსერკერი თუ რაღაცა როა. BYC? არა არა ბევერს რვა წერია თუ რაღაცა შავი მოწითალო ყუთია ცოცხალი თავით არა ყუთერი თუ რა ფიჯა ფუჯი აღარ შეხვიდი ამაზე თუ ეხა არ დავაკდო ეგა არა ბიჭო რა ხე 4 წალი ვარ გამოდი გეტყვი ეხა რომ ერთი გახ გამოდი იზი ლოგიკა დაბლა ოდნავ ჩამო და აი შავი ყუთი ეძები მოშავო ყუთი აი ეგ აი $5 ბევაის დევაის სამაი იუაი 4 5 5 იყოს ისე თქვა რომ ჰიპნოტიკ რაღაცა იცის რა არის თუჯი საჩუქეთ არ ჰიპნოტიკი არ დააგდოტო მოსკეთამდენია ჩვენ თავი დავაი დაატრია ბიჭო ეს რაღაც ცუდი кейსი არ უნდა იყოს ეს შევყვეთ სანამ არ გაგწირავს რა ჰაიპერ $19 ეხა თუ წაგებაში წავედით დავატრიალებთ სპირიტს სპირიტის ფული გაქვს და ეგ არის აუ კარამბიტი დააქვს ა ელონის თუ გექნება ელონი გასცემ აუ ხატაო პროსტა ორი დანა ეგრე $19 იო ელონი ერთი დაატრიალე იმენა ერთი ეგ ელონი ან ბესტინ კლასი ოი ცაბა ფესტინკასის ფული ხდება ხალხი და ელონი. ბაიონეტი საერთოდ არ უნდა ვერ გაი. რა არ უნდა. ბაზარი არა, იმენ არ უნდა. კიდე კაი ლურჯზე არ გაჩერდა. ფესტინკასი, ან სპირიტი. მე გონი. სპირიტი არ მოსდის. ფესტინკასის. და იგი გაინაბა. აი, ეს სპირიტი შეიძლება დაატრევოს, აატრევოს. არ გვეყოთ, ორი რაზია ბაზარი ახე ახლოს იყო. $2-იან. კოფი ისედი და ეგან. კოფი кейს. მოდი ცოტა სხვა რამე გავხსნათ, აი ეს გავხსნათ რა. რა გავიხსნათ ეს და
აი მე ის კარამბიტი და სპიჭო ბლეკფერი მომგონ. აა ყველაფერი ეს. მე მოთხი ხო? გაჩერდება, გაჩერდება. გაჩერდება. 80-ზე 80. პირიტი მაგით 2 ჩატ. წავედით. არ უნდა რომ წავაგო ფაიტმა, არ გამთავრებინე. ხაო შენ. შენ რა იცი რა დღეში ვიყავით მე და. ოუ, დრაგონო. ოუ, მომეწონ. $3. კოფი ისე, კოფი. კოფი. ამ best in class, best in class, best in class, best in class, best in class. არ ბრო, ხუთი. ესა. არა, არა, გიო, არა. ჩემი კოფი. Space you up to space. აა ეს ჯობია. მე ხა ხავარ შენ ეს კარამბიტი და ეს. აი გეთუზია. კარამბიტი დოს თან რა დევს პროსტა რო. აბა ჰეზვა. ნაის. ინვენტარში რა გაქვს? აა ინვენტარში მაქვს. აო. მაგარი. სამიან. ფიგელი. ფუმი кейსარდენი кейსარდენი აკო წინა ვიდეოში რომ დავდო кейსარდენები აჰა ეს მოთხი ალო ალოი ოპა სპირიტი აჰა მიდი დაუტრიალე რა გეხვეწე აჰა ჰოთ დოგი ეხლა ეს ნახე ფაი შეპეტი აუ მაგარი წვანი კი არის ისიც და ესეც ეს არის 5 serpents ის იმნაირი ბავში იაფიანი 5 serpents ჩორნად გაკეთე დაო თან შეგიყვარდა ტექეი არა მასა კეის ის დრო არის გადათი USB გაჭ აბა ეგ აიტანე ეგ $45 $45 ეხა ბიჭო არ ეხა დავატრიალოთ Squidward-ი რატო შორდებით აი იმას best in class აა რავი. თუ ყოველთვის არ მოიწას. ოხ, დანარჩენს ხო რას სამბო მოა ყოველ იმენაზე დიზედადებს და მოიწმეც. ეს არის ეს არის მოუჭველი იმპრესი. ნოიტი ბიჭო. აი მეში 31. კიდე. ეხა ბესტინგ კლასი ვე, აი თემურას დაუტრიალე, დიდი. გაუზარდე თუ მაინდა მაინც. ხო. იმენა მაგას თამაშია, შეიძლება მაგა ნახვიოს. აა ეგრეა. აბა 2? ხარა მინიმალისტურად ისე თქვივით რომ ყვითლებისთვის ხარ შემოსული და სხვა არაფერი არ გინდა. კაი, კაია. სეპრეტი და დანანა ის და 1. -$4, ჰა. დავშიგია. გიო, ორი ფული რო კონა დაუხეთ ხო მე? ეგრე ფასმიეთ. F-smiet ეგრე და ეგ. თა ფული გაგვიწყო. აუ, ვადაო. კაი, გავიდეთ აქედან. 20. 2-ია 3-ი. 2-ელონი. არა ალბათ. ეგ კი ერთელონი, ერთელონი. გეთანხმების სრულია ზემოთაა გიო. აი მე სად არის ბიჭო? როგორ დაარბეინებენ ან ელონს რა, ვეღარ ყოვდოს მე გიო. ელონი დარბის. M4-ი საძი მოვიზი $200-იანი. არა, დიგლი. ემპრესი. ემპრესი. არა, ვაფშე ხელთათ მაგ. აუ. ეკუთნის გიო. აი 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 აი. მე ბაპატიეთ. ერთი გიო. ეგ ეგ უნდა გულის გახეთქო. ონ დრაგონორი უნდა დააგდო. გესური ახლა ვალიდოს. აი, ეგრე, ეგრე. ბიჭო, რა გარანტირებულები მოდის აზემოდი. გიო. აზემოდი ხიძე გადიჩი. აი, 10 ელონი ძალიან მაგარი იქნებოდა. ირაკლერი თამაში ისეთი ხა როგორც. აი, გაჩე, ჩემო ტანკი. ხელთოთმანი ბიჭო, გთხო რა. არა, გაჩე რატო. ტანკს მომე ჩვენ ვერაძე, 800 ვაძრებ. თემო. ბიჭო, გასვასე ხوار გადავიდე. რელსა, უდრი, რავი რა, ყველაფერი. გრომი. გაჩე. არა, გიო, რა გადადი გეხვეწები რა. ბლუდინ ვოთერი უნდა დააგო. გამოდი მაგთან. ნევილო. ეს ბიჭო, ხوار გაფიჭებულა. ხელ და გეჭი. ხა ხელ და გეჭი შენ უეჭველი, ხო? მოდი ეს დავატრიალო. აი ეს. ხოვერტი ნახოთ რა არის ისავს. ნეონ რაიდერი ძირა. აკა აკვა მარი გალილი ჰა ეგ გალილი გაქვს ხი ზაიდან არ მინდა და ო აბა ყვითელი ხელთათმანები კი არა აქ რო გალილი ესაა და ყვითელი ხელთათმანი უნდა ქონდეს მაშინ ჩემ ჩემ მაუსია ყვითელი გინდა მოგცე ა ინვენტარი
ინვენტარი არაკთო გამოვა ნახოთ რა იქნება მართლა ყითელია კბილებიანი კარამბიტი გადადირა გადადირა ეგა აი ყითელიანი აი ყითელი ეგიც გამოიტანე რა გიო აი მე გადაობა იქნებოდა გიო ლოლ ეს არის მე მგონი მინიმალური არის ასტო დაგნა ძმა 200 ციტხო შემოხვედი 200 შემოვედით 500 600 დოლარზე ვიყავით ხო გავერთეთ და გაიტანეთ კიდე 600 დოლარზე ვიყავი სათანს მოვიდა მოგძან და რა არის მინიმალია ვიქტორინი უახო არ ხანდო ბიჭო ყوارმა მოკლეთ მეგობრებო დღეს მე ამ დაგემშვიდობებით საკაიფო პროფში გავედით, მე მგონი დავეთანხმებით. იცქმდავით. 200 დოლარი შემოვედით, 300 გავედით, თუმცა ვიყავით სადღაც 600 დოლარამდე, მაგრამ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ მაქსიმალურად გავაკეთებინა პროფიტი და სანახაობა გვეჩვენებინა. მადლობა სასტავი ყველას, ვინც იყავით და მომავალ შეხვედრამდე. კარგად იყავით სასტავი. და ლაიქეთ აუცილებლად. There's a reason I can feel my